საქართველოს კულტურის მინისტრი და მინისტრის მოადგილე ოფიციალური ვიზიტით ესტონეთში იმყოფებიან. ვიზიტის ფარგლებში მიხეილ გიორგაძე და კახა კანდელაკი ესტონელ კოლეგებს შეხვდნენ. მხარეებმა ერთობლივად განხორციელებულ ღონისძიებებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. პირველ რიგში საუბარი შეეხო ტალინის კინოფესტივალის ფორუმი დღეს კოტე მიქაბერიძის უფრო ფილმით ჩემებებია რა ეხება. ძალიან საინტერესო პროექტებს განხორციელებთ მომავალში კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით. Მე აღვნიშნე ერთ-ერთი ჩვენი პრიორიტეტი შემოქმედებითი ევროპის პროგრამაში ჩართულობის და კიდევ უფრო მეტად აქტიური თანამშრომლობის მიმართულებით და შევთანხმდით იმაზე, რომ შეთანხმება სამინისტროებს შორის, რომელიც მთავრდება 2016 წელს, აუცილებლად უნდა განახლდეს და ამჯერად უკვე თბილისში ესტონეთის კულტურის მინისტრის ვიზიტის დროს. საქართველოსა და ესტონეთს შორის კულტურის სფეროში შეთანხმება 2013 წლიდან არსებობს. ჩვენ ვცდილობთ გავუზიაროთ ერთმანეთს იდეები და გავაღრმავოთ თანამშრომლობა. უკვე განვახორციელეთ ისეთი წარმატებული ერთობლივი პროექტი, როგორიცაა მანდარინები. უამრავი საინტერესო გეგმა არსებობს. დარწმუნებული ვარ, ასეთივე წარმატებით ვითანამშრომლებთ როგორც კინოს, ასევე თეატრის, მუსიკისა და კულტურის სხვა სფეროებში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მოხარული ვარ კულტურის მინისტრის ესტონეთში სტუმრობით. ეს მნიშვნელოვანი არ მხოლოდ კულტურის, არამედ სხვა მიმართულებებითაც. რადგან ვფიქრობ, რომ კულტურა არის ხიდი ხალხებს შორის. კულტურა აშენებს ხიდებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მე მოხარული ვარ, რომ ხვალ გაიხსნება ტალინის კინოფესტივალი, რომლის ფოკუს ქვეყანაც საქართველოა.